პანდემიის გამო გვიწევს ისევ მოგვიწია ისევ ციფრულ ფორმატში გაგვეკეთებინა ეს მოდის კვირეული. Მაგრამ თვითონ ფორმატი შევცვალეთ იმ ხრივ, რომ ეხლა ჩვენებებს უშვებთ, რომ წინა სეზონი იყო პრეზენტაციები, დიზაინერები თვითონ აკეთებდნენ მოკლე ფილმებს. Ეხლა უკვე ჩვენების სახით იქნება 6-დან 9 მაისის ჩათვლით. Რაც არ უნდა გასაოცარი იყოს, ქართველი დიზაინერები ეს პერიოდი საერთოდ არ გაჩერებულა, ნუ უმეტესობა რა თქმა უნდა. Და როდესაც ამბობთ ხოლმე, რომ შემდეგი სეზონი ისევ ჩატარდება, ყოველთვის მზად არიან ხოლმე, რომ აჩვენონ. Pandemiis gamo, რა თქმა უნდა, იმს რაოდენობა ბრენდები არ არის წარმოდგენილი, რაც არის ხოლმე. Ზოგმა არჩია, რომ ეს სეზონი გამოტოვოს, რაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ სეზონის ჩაგდება საერთოდ არ არის კარგი, იმიტომ რომ მეორე უკან დაბრუნება რთული. Უფრო ცოტა, რა თქმა უნდა, მაგრამ კვირეული არ ჩაშლილა, ასე ვთქვათ. Ის ბრენდები, რომლებიც პანდემიამდე აწყობილი ჰქონდა თავისი ბიზნესი და გაყიდვებით და კომუნიკაციაც, მათთვის არ იყო რთული, რომ ეს რაღაცნაირად რაღაც შეენარჩუნებინათ, ამიტომ ხარისხით, რა თქმა უნდა, არ სად არ წასულა, ასე ვთქვათ. საერთაშორისო პრესას უყვარს ხოლმე თბილისში ჩამოსვლა და რადგანაც ახლა ვერ მოვახერხეთ, იმიტომ რომ შეზღუდული იყო ფრენები, მოგვიწევს მათთანაც აი ამ ონლაინ რეჟიმში მუშაობა, თუმცა ინტერესი საკმაოდ დიდია. მე მაინც მეგონა, რომ ქართული მოდის მიმართ ინტერესი გაქრებოდა რაღაცა პანდემიის გამო და აი ამ რთული სიტუაციის გამო, რაც მსოფლიოშია, მაგრამ პრინციპში ვერ ვატყობ ჯერ. ეხლა მუშაობ თუ უფრო აი ამ დიდ პროექტზე, რომელიც იქნება სავარაუდოდ ერთ წელიწადნახევარში, ორი წელი მაქსიმუმ დაჭირდება ამ პროექტის განხორციელებას. ეს არის სივრცე, სადაც იქნება, ესე ვთქვათ, ინდუსტრია, კრეატიული ინდუსტრიების, ესე ვთქვათ, ერთ სივრცეში თავმოყრის ადგილი. აქ იქნება საგანმანათლებლო ცენტრი, დიზაინის და ხელოვნების სკოლა, აქ იქნება სტუდიები, კინო და სატელევიზიო სტუდიები, აქ იქნება დარბაზი საკონცერტო, აღჭურვილი ყველანაირი საშუალებები. Multifunkციური სივრცე კეთდება, რომელიც პრინციპში ევროპაში სულ რამოდენიმეა და მათთან თანამშრომლობით ვაკეთებთ აქაც აი ამ, ესე ვთქვათ, ცენტრს. ფონდი გადავწყვიტეთ, რომ დაგვეფუძნებინა ჩვენ საერთაშორისო, ესე ვთქვათ, გავლენიან პარტნიორებთან ერთად. ეს იქნება ეხლა ამ ეტაპზე მუშაობთ, ეს იქნება კონკურსი, პრიზი, ფონდი აწესებს ფინანსური მხარდაჭერა იქნება უპირველეს ყოვლისა. მონაწილეობა შეუძლია მიიღოს უკვე შემდგარ ბრენდებს, იმიტომ რომ დამწყებ ბრენდებისთვის ჩვენ სხვა კონკურსი გვაქვს და იმას ეხლა უახლოეს მომავალში იმასაც გამოვაცხადებთ. ამ ფონდის საქმიანობა იქნება ძირითადად ქართული მოდის ხელშეწყობა და არა მარტო მოდის, ვინც ამ ინდუსტრიაში, ამ სფეროში მუშაობს.